მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კაჭუგემს და ვაგრძელებ GTA 5-ში 1 მილიარდის შეგროვებას რა. უკვე აღარ ვიძახი შენარჩუნებას, იმიტომ რომ სამწუხაროდ დაგვეკარგა ის ბარათი, სადაც ქონდა 1 მილიარდი ანგარისი რა და დაგვჭა სულ რამდენი დაგვჭა? 15,000 რა დაგვჭა სულ ფული. 15,000 პროსტო მილიარდია ჩამოვიდა 15,000 ერთი ბარათის დაკარგული გამო რა და ეხა უნდა დავიწყოთ ჩვეულებრივი ფულის შოვნა, როგორც ვაგროვებდით რა. მოკლედ სიმეონმა დამირიგა წეღან ვიდეოს გადაღება ხა და მოასწარი სიმეონმა რომ დამირიგა და მწვანე ბანდას სჭირდებოდა თვალი მანქანები რა. და სჭირდებოდათ BMW და Mercedes და რაღაც ჯიპები უნდათ რა და ეხა უნდა წავიდეთ, უნდა დავუთრიოთ რა, ჯერ მივიდეთ, კროჩი სანახავად, მოიცა ეს გამოაყო აქ რა, მოიცა ეს სიერი რა ფილმავს. ეგ მელია. ოპა, ეს წითელი მანქანა საერთოდ გაიჩნდა. ამ წავალ ვაფშე წითელი და თქვენ მომდე მეგობრებო გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო, გამოვიდეს მომდენ და ძალიან მაგარი ეპიზოდი. აუ რა, ეს დღეები ძალიან მაგრად ვაქტიურობთ ჩვენ არხზე, უკვე 103 გამომწერი ყავს. მერც ახალი დიზაინებიც გამოვიდა, პირდაპირ ჩემი დიზაინიც გამოვიდა. და 20 იანვარისკენ უკვე ვაკეთებთ 20 იანვარისთვის უკვე ბარაქშიც იქნება რა. აი მოდი მალე მივიდეთ ხა მწვანე ბანდასთან, რომ შევთანხმდეთ, ანუ რამდენს გადაიხდიან რა. წესით მილიონი უნდა გადაგვიხადონ რა, რომ რამე მოგებაში დავრჩეთ, იმიტომ რომ 15,000-ად რავი. მაგრამ იცი როგორ იზავენ ვაფშე? მილიონს მოგცემენ. მილიონებს, რამოდენიმე მილიონს მოგცემენ რა, მაქსიმუმ 5 მილიონი რომ მოგცემენ, კაი იქნება რა და ვიყიდოთ მანქანები, გარაჟში დავაყენოთ და მე რიგ-რიგობით წავიყვანოთ, კროჩ და დავატუნინგოთ რა. გადავწვანეთ ეყოლებათ წესით ენდომებად გადაღება და ერთი რაღაც მოვიფიქრე რა, მოვაგროვოთ ფული და ვიყიდოთ ლოს-ანტოს ქართული რა, იმიტომ რომ არც სახელოს მოგვაქვს, არც არაფერი და კაი იქნება რომ ეგ ვიყიდოთ რა ლოს-ანტოს ქართული და თან ხელოს სანსაც ვიყიდით, ჩვენც დიდად საქმეები აღარ გვექნება და ხელოსანი გავიკეთებს თუ რამე დაგვრჩება რა. ეგ არის. თითქმის ლამარის მაკაცებს უნდათ ეგ მანქანები, ეგრე შევთვალოთ, იმიტომ რომ ლამარიც მწვანე ბანდის წევრია და მაგათ უნდათ და დავიწყოთ ხა ჩვეულებრივი ცხოვრება რა, ფული შევაგროვოთ, თორე დავიტანჯე ხა ამ ციხებში სიამოვნებით და რაღაცებს გამოყვანათი რა. მოკლედ, ეხლა დავწყვიტე რომ იცი როგორ ვიდეოები დამედო, მაგალითად ეხლა ხო ვიღებთ რა ამ ვიდეოს და ეს ვიდეო თუ ავა 10 ლაიქზე, სანამ დაღამდება კი არა, სანამ საღამოა, 10 ლაიქზე თუ ავიყვანთ, როცა ავა 10 ლაიქზე, ეგრევე ვჯდები, ვიღებ ვიდეო, 10 კი არა, 15 იყოს. როცა ავა 15 ლაიქზე, ეგრევე ვჯდები და ვიღებ მეორე ვიდეოს და დაიდება ალბათ ერთი 6 საათისკენ რა, ან 7 საათისკენ და მოკლედ რა ვიცი, ეგეთი აი სანამ დაიწყება სკოლები და რაღაცები, მანამდე გავაკეთოთ რა ეგეთი რამე რა, თორე ჯერ და როგორ სკოლაში დავდივარ რა და მე სკოლაში რომ მივალ, ვაფშე მე დრო აღარ მიქნება ხოლმე და მაგიტოვდებდი ხოლმე ესე ცოტას ვიტავ ვიდეოებს რა. ეს დღეები კი არ მქონდა აქტიურობა, ბევრი ვიდეოც არ დამიდია რა და ცოტა ხანში დავდები. აუ და აი ტრაილერიც იყო საყიდელი მანქანები რომ შევალაგოთ რა. აი ეგ არა უშო. აი ხო ვისთან მივიდი, აი ამას დაველაპარაკე ვაფშე. გაუმარჯოს ბიჭი, თქვენ გიდოდა მანქანები? ის მანქანა მინდოდა შეხარ ფრანკლინი. კი, მე ვარ ფრანკლინი. რა მანქანები გინდათ? კაუჩი მწვანე გვინდა, BMW ალპინა, მოკლედ ყველაფერი მწვანე გვინდა რა. BMW ალპინა გვინდა. მერსედესი გვინდა კიდე. მერსედესი გვინდა და კიდე ჯიპი გვინდა, კიდე რამე და რამე სწრაფი მანქანა რა. აი, რამეც გადაიხდით. ეგრევე ფულზე რო დაიწყო ბაზარი ნახე. აი ბიჭო დაანები, მუქთაზე კი არ უმუშავებს ეს. 5 მილიონს გადაიხდით კავში და მაგ 5 მილიონად თავი შეაგროვე მანქანები მოგიტანე რა. ეგ მე რაც დაგჭირდა დაიტოვე რა. კაი ჯიგარი ხარ, კაი. აი ოღონდ ერთი პირობით. საღამოს მანქანები უნდა ჩამბარდეს. რა სერიოზული როგორ იყო. აი წავედით, 5 მილიონით დაგვირიცხეს და 5 მილიონად უნდა დავიცავთ მანქანები რა. ეხლა შევალ მე საიტზე და ვიყიდი მანქანებს და დაგიბრუნდებით. ეგ არის დავიცეთ მანქანებიც, არის ახლა ჩვენ გარაჟში შევალ და ვნახავ. წესით დასპაუნდებოდა უკვე და მაგარ მოგებაში ვჩერთ, მილიონის კი არ დამიხარჯე ამ მანქანების ყიდვაში რა. უცებ შევალ. ამ დაწუნებაში დამიხარჯება წესით ბევრი. ეგ არის, რომ შემოვედი, გავაჩინე ვაფშე ყველა მანქანა ვიყიდეთ რა, ეს ჯიპი მომდათ და ესე რა. ეს სპორტკარი ეს დაუთრიე რა, ჯიპი არის და თან ძალიან მაგრად დადის და არა უბრალოდ ეგ კი არა და აი ეს დაუთრიე სპორტკარი რა, მას რო დავატუნინგებთ მაგარი გამოვა რა. მოდი პირველი ეს დავატუნინგოთ და წავიყვანოთ. და დღეს კაი ვიდეო გამოგვივა რა, უკვე ღამდება, მაგრამ ერთი დრო გვაქვს დრო და კაი ხანი კი გვაქვს დრო და უცებ ჩავაბარებთ ამას. უცებ წავატუნინგებთ და უკვე 6 წუთი ავიღებთ რა. თქვენ უნდა მეგობრებო არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და არხის გამოწევა გამოვიდეს დღეს საღამოთი. მომდენო ეპიზოდი რა თორე უნდა გავაქტიურდეთ, თორე ვერ მოვასწრებთ ვაფშე 125 წევის გადაღებას რა. ერთი წელი მიმოვიდეთ. მოდი მომდენო ვიდეოსთვის ფული ავაგროვოთ რა ლოს-ანტოს კასტუმი არ ვიცი ამდენად იყიდება, დღეს ვიდეოში შევთავდეთ. პატრონს ვაფშე ყიდიან თუ არ ყიდიან და როგორც ყიდიან. ოღონდ ამ ლოს-ანტოს კასტუმზე არ ვიზახი რა. ეს იქით არის რა. აი სოფლისკენ არის რა თორე. მაგრამ აქაც შეიძლება რომ ვიყიდოთ ის. ძალიან ძვირს არ მგონია რომ ვიყიდოს. 1 მილიონი ხო ეღიდება და მეტი არ მგონია. ეგ არის მოვედით. ლოს-ანტოს კასტუმისკენაც და აქ ეგ არის ეს მანქანას დავატუნინგეთ რა და წავედით ხა ეს მანდე გარაჟში დავაყინოთ. და წამოვიყვანოთ მერე მეორე მანქანა. ისე მაგარი მანქანა კი გამოვიდა, ეს არის სპორტკარი და ეს სპოილერიც კი დავამაგრდა რა და ძალიან კაი გამოვიდა. ძალიან ცოტა დრო გადაგვრჩა უკვე. მალე გათენდება და მოსაღამოდება წესით. და ერთ კაი ფურგონიც უნდა დავითრიოთ რა, რომ რამე წესიერი მანქანებით შევალო. ფურგონი კი არა და ტრაილერი უნდა ვიყიდოთ რა, რომ ეგენი დავალაგოთ რა მანქანებზე და ეგრევე წავუყანოთ ხოლმე, თორე ესე დავიტანჯებით რა. ხელოსანის მინდა რომ აქვე რა ლოს-ანტოს კასტუმში ხოლმე რომ მივიყვანოთ და ხელოსანი რომ გავიკეთოს ხოლმე. ეგ არის, რომ მოვედი, აქ შევაყინოთ ეს მანქანას და ეგ. ეხა ეს მანქანა წავიყვანოთ, ეს დავატუნინგოთ. ხშირად ხოლმე ეს მანქანა იმოსწონთ ხოლმე ბანდის წევრებს და ხშირადაც ესენი ყავთ ხოლმე უფრო. და ეხა მალე მივიდით, თუ უცებ დაღამდება და მეორე, ვახ, შინი, მეორე საღამოც არ მოგვივიდეს, მაგრამ რამე შინია დავამგროვოთ ეს ისედაც გასაკეთებლად მივდივართ და ჩვეულებრივ გაკეთდება. წავედით ხა მალე მივიდეთ უცებ ლოს-ანტოს კასტუმში წესით მივატუნინგოთ და მივიყვანოთ წყობანეებს წესით, მაგრამ უნდა გავხარდეთ, იმიტომ რომ მაგარი მანქანები მივიყვანოთ, პროსტა ძალიან დიდი მოგებაში დავჭით რა. აუ ხანდახან ხოლმე ისე მაგრამ ვატარებ ხოლმე, ხანდახან კიდე პოლიცია რომ მოვა ხოლმე, დავეჯახები ხოლმე, ერთხელ დავეჯახე და მერე რომ მეკიდეს ლიფს მოვიშვიდე. 400 პაუზე მეკიდეთ. ეგ არის მოვედით, სულ დავატუნინგებთ ამასაც და გემოდებით მე. ეგ არის ეს დავატუნინგეთ რა და წავიყვანეთ ხა უცებ. დავაყენოთ ჩვენ გარაჟში და თქვენ უნდა მეგობრებო არ დაგავიწყდეთ ეს ვიდეო უნდა აიყვანოთ 10 ლაიქს, ანუ 15-ზე უფრო სწორად. და რომ გამოვიდეს საღამოთიც მეორე ეპიზოდი რა. ეგ არის. წამოვიყვი, მე შემახსოვდებოდა რომ გადამოვღებდი იარაღებს, დავაჭედებდი შესაძლოა. ეგ არის თითქმის მოვედით, ეს უნდა გავიდეთ იქიდან მარჯვნივ და აუ ბიჭო გავიმწი, რატომ არ მეჯოხი? ბიჭო დავმიშვა. აუ გადამოვიღე დავუშვა. მოიცა ბიჭო ამან არ დამართოს, არც ის არ მიკეთია 2 წუთი ამას ხა. ასე ხა ნახე, მუზი გადამოვიღო. საიდან მოდი ვინ არის ამ? ეს გადამოვიღე მოიცა. დავცხადე. მეგობრებო დაგიბრუნდით, უცებ კამერა გამითიშა და ეს მანქანაც მოვიყვანეთ. და ეს ცოტა ხანში რო გავიყვანთ გაკეთებული იქნება, ეხა ესეც წავიყვანოთ, ესეც დავატუნინგოთ უცებ და დაგიბრუნდით. ცოტა ბევრ მოგებაში კი დავშით რა. სადაც 4 მილიონამდე ან უფრო მეტი დაგვრჩა კიდე. 4 მილიონი დაგვრჩა წესით. და 4 მილიონად მოგებაში წავედით რა, მაგრამ 4 მილიონი 15,000 დაგვრჩა წესით, იმიტომ 1 მილიონი მანქანების დატონინგებაში დავხარჯი სულ ყველაფერი გაუმახსე. პოლიციელებმა დამინახეს თვითონ კაცებმა და აქ რო შევიდე ხა ისედაც უმშორდებიან და აქ შევალ ცოტა ხანი. დავატუნინგებ. ეს მანქანას დავატუნინგეთ რა და ეხა წავიდეთ უცებ მივუყვანოთ ეს გარაჟში რა და ეგ არის პოლიციაც სულ მოგშორდა ვაფშე აღარაფერი არ აქვს აყიდებული და ამ მანქანას უცებ მივიყვან გარაჟში, ესე წავიდეთ, თორე ისე ცუდი გზაა რა, ვერ დავგივა ისე. რო გამოვა მე მომდენო ეპიზოდი, ეხა დღეს ლოს-ანტოს კასტუმი ვიყიდით, იქით რო უკვე. მაიკლის სახლისკენ რა, ეგ ლოს-ანტოს კასტუმი, ეს მანქანა სულ აქ არის. ეს მანქანა ხო არ ვიყიდოთ, ჩვენც გადავყევოთ, წითელია და თეთრად მაინც გადავყევოთ. ეგ ეს დავაყენე, ერთი შევხედო როგორივე. ოპა. ერთი ეს გადახვჩა და ეგ არის. ეს მაგარი ლამაზი გამოდი თუ რა ის. ეგ არის. ლოს სანტოს კასტუმი მე გავამრავლა, გამოვდიდრეთ უბრალოდ. რა ვიცი, 1 მილიონამდე მაინც დავუხარჯეთ. უკაცა რა. ეს დატონიგებულია როგორც იმიტომ პრობლემებზე შევატყე ხა, იმიტომ ეს თმორგოლები ხომ არ ჩამოვდი, სულ შავად არის გადაღებული თან. და მარტო მწვანე დაგვჭირდება, მწვანედ გადავღებოთ რა. და ხვალინდელ ვიდეოში შეიძლება დაჟე იასამისფერი მაც კი მოგთხოვდნენ. იმიტომ იასამისფერ ტერიტორიაზე ბევრჯერ გავიარე რა და უეჭველი გაიგებე რომ მიუტანე რა ეს მანქანა. ბიჭო, ქალი ის და კაცი იჯდებოდა, იმიტომ სარბოლო მანქანა იყო. ეს დავატუნიკე და ძალიან ლამაზი გამოვიდა მწვანეთ რო გადავღებეთ. და რა ვიცი, ეს რა გაუსწორდებათ რა მწვანეებს მას რომ მაინც. ეხლა მალე ეს გათელდება წესით. იმიტომ რომ უკვე 3 საათია და მოდი ეს წავიდეთ ჩვენ გზით, როგორც წავედით წინა მანქანაზეც. და ეს მანქანა ვაფშე არ დამიმტვრევია და გაკეთებაში ფული არ გადამიხდია და როგორც გითხარით, დატუნიგებული ქონდა ვაფშე ყველაფერი და მარტო მწვანით გადაღება დაგვჭირდა რა. მომდენო ვიდეოში ლოს სანტოს კასტუმსაც ვიყურებთ, ხელოსნებსაც დავურეკოთ, მაგრად გავარემონტებინოთ და გავხსნათ ჩვენი სახელოსნო რა. ხელოსანიც ვიყიდოთ, ამდენი ეღირება, 1500 ლარი კი არა, დოლარი ეღირება, მეტი ხო არა და რა გავაკეთებინოთ ხოლმე რა. აი აქაც მოვედით. შევაყენეთ ეს მანქანა დიდი აქ. არ მახსოვს თუ რა. ეგ არის შევაყენეთ ისეც. ოპა, ეგ არის სულ ყველა მანქანა მწვანეთ არის გადაღებული. ეხლა ის რა დაგვრჩენია, დაველოდოთ მოსაღამოებას, უბრალოდ გათენებას და დავუყენოთ ეს მანქანები თავად ტერიტორიაზე. აი მეგობრებო, გათენდა და ეხლა მივდივართ ჩვენ გარეშე ჩავაბაროთ ბიჭებს მანქანები და მაგით დავამთავრებთ ჩვენ ვიდეოს. მალე მივყვანოთ, თორე ეხლა მალე მოსაღამოდება და აუ გარაჟი ხო იქით არის ეს წავიდეთ. და ისე კაი დილა კი გათენდა უბრალოდ, კაი მზია მოვიდა. აუ ისე კაი ხანია წვიმა არ ყოფილა ეს ჯეტიაში და იმედია აღარც იწვევს, იმიტომ დებილობა ხოლმე წვიმა რა. ერთი ის მოყარს ხოლმე რომ იწვევს ხოლმე და მერე მაგარია მიდი რომ გამოდის ხოლმე დილა რო თენდება ხოლმე და ცოტა ნაწვიმები ხოლმე გუბები როა ხოლმე დარჩენილი რა. ლამაზია ხოლმე რა და ხო გამზარდა ბიჭო ხო მე აუ ხალი გამოვიტანე იჟი დავდივარ მე. ეგ წამო პირველი ეს წავიყვანოთ. ჩამოყოს ვიდეო ისე. კაი არა უშავ სანამ შეიძლება მოგშორდეს კიდევაც ერთ კლავიანი ადამიანს დავეჯახი იმას და ეგ არის აქ დავუყენოთ. აჰა, ჩემი ძმა ისეთი თქვენი პირველი მანქანა. წამოუცე მივიყვანოთ ეს მანქანაც მწვანეებისკენ და დაგვრჩება ორი მანქანა მისაყვანი და დავამთავროთ ამ ვიდეოს რა. სად წავიდა ის მანქანა? ოპა. მწვანე მანქანები ყავს გვეჩი. წამო ეხლა მალე მივიყვანოთ, იმიტომ უკვე მოსაღამოა და დასჭირდებოდათ უკვე. და დავუყენოთ ისე იქ, სადაც დავუყენე. ოი, ერთად დაგვჭირდა, დავდივარ. აი, მოვედით უკვე აქ მანქანებს ვაგროვებ შემიძლია. და მოვედით უკვე და გამოვიყვანოთ ბოლო მეოთხე მანქანა, საბოლოო მეოთხე მანქანა და ეგ არის. დავჯდეთ და წავიყვანეთ. სულ დავცალეთ ვაფშე გარაჟი. და წამო ეს ბოლო მანქანა გადაგვრჩა მისაყვანი, უცებ მივიყვანოთ და უკვე დაგემშვიდობებით. ეს ვიდეო აიყვანეთ მეგობრებო 15 ლაიქზე და საღამოთი სამწუხაროდ ვიდეო აღარ გამოვა, იმიტომ რომ არ მიგონა თუ ესე დიდხნიანი გამომოვიდა და ეს ვიდეო და მოიც ამას დავაყენებ აქ. და არ მეგონა რა ესე დიდხნიანი თუ გამოგვივიდოდა ეს ვიდეო და საღამოთი აღარ გამოვა ვიდეო და მაინც აიყვანეთ 15 ლაიქზე რომ გამოვიდეს ხვალე ორი ვიდეო დილითაც და საღამოთაც და გამოიწერეთ არხი ამ ვიდეოდან მოგემატოს მოდი 10 გამომწერი და დაიდოს ხვალე ორი ვიდეო.